მოგესალმებით, გადაცემა ექიმი გვირჩევს ახალი სეზონიდან, ისევ სამხრეთის კარიბჭეს ეთერში ბრუნდება. დღეიდან ჩვენ კვლავ მოგიყვებით სხვადასხვა დაავადებებს და პროფესიონალი და გამოცდილი ექიმები კი მათი მკურნალობის გზებზე გესაუბრებიან, ასევე თქვენი ჯანმრთელობისათვის სასარგებლო რჩევებსაც მოქცევენ. მე კი გადაცემის წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. ჩვენი ახალი სეზონის პირველ გადაცემას კი დაუთმობთ კუჭისა და 12 გოჯანა წლავის წყლულოვან დაავადებას, ხოლო ამასთან დაკავშირებით რჩევებს სამედიცინო კორპორაცია ევექსის ქირურგი ენდოსკოპისტი პატა ერეკლიშვილი მოგცემს, რომელიც ახლა ჩვენი გადაცემის სტუმარია. მოგესალმებით ბატონო პატა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. თავდაპირველად ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს რომ განვმარტოთ, ბატონო პატა, რა არის კუჭისა და 12 გოჯანა წლავის დაავადება და როგორ ვითარდება ეს ადამიანის ორგანიზმში? მადლობთ მოწვევისთვის. კუჭისა და 12 გოჯანა წლავის წყლულოვანი დაავადება ერთ-ერთი საკმაოდ გავრცელებული ვერაგი დაავადება საჭვის მომნელებელი ტრაქტის, ზოგადად დაავადებებს შორის. ამ დაავადებებზე მოდის დაახლოებით, ზოგადად გასტრონტერული დაავადებების 50%-ზე მეტი შემთხვევები. გავრცელებულია ძირითადად შრომის უნარიან მოსახლეობაში, საშუალო ასაკის, ახალგაზრდა ასაკის და არის შემთხვევები ბავშვთა ასაკის კონტინგენტში. რამ შეიძლება გაართულოს ეს წყლები, როდესაც სკოლაში გაა? ჯერ მოგახსენებ თვითონ რამში, ვის ვინ არის რის, ალბათ შემერე შემეკითხებით, ვის რომელ კონტინგენტში მოსახლეობის გავრცელებული. ეს არის ახალგაზრდების დაავადება. შესაძლოა ხდება ბავშვთა ასაკშიც უფრო 12-13 წლის შემდეგ. უფრო დაბალ ასაკში შედარებით იშვიათია, თუმცა აღწერილია ასეთი შემთხვევებიც ბავშვთა ასაკში, არათუ წყლულის, არამედ მისი გართულებების შემთხვევებით. მაგრამ ძირითადად ეს მოდის, აი როგორ გითხრათ, საშუალო ასაკის და ახალგაზრდა ასაკის. ახალგაზრდებისათვის და საშუალო ასაკისთვის დამახასიათებელი ის რა იწვევს ამ ყველაფერს, ბატონო პატა, თუ შეგიძლიათ? ხა, რა იწვევს ეს უკვე ცალკე თემა. მისი კონკრეტული მიზეზი წყლის გამოწვევი მრავალი ერთი ფაქტორით არ არის ეს განპირობებული. აქ მრავალი ფაქტორის ზემოქმედებაა საჭირო. პლუს კიდევ ორგანიზმის წინასწარ განწყობა. იმიტომ რომ შეიძლება იგივე ფაქტორები სხვა ორგანიზმებს მოქმედებს, სხვა ადამიანებს, მაგრამ მას არ დაემართოს ეს წყლული და იყოს სრულიად ჯანმრთელი ამხრივ. ეს მრავალ ფაქტორ, მრავალი ეტიოლოგიური ფაქტორი გამომწვევი შეიძლება იყოს კუჭის წყლულის. ნუ ამაზე შემიძლია უკვე ჩამოთვალო ეს. დიახ, რამდენიმე ფაქტორი მაინც რა გვითხრათ, რაც პირველი დავარი, რაც სურავაც 30 წელია რაც დაადგინეს, მაგათთან მე რო სწავლობდი ინსტიტუტში, ეს არ იყო უცნობი, იყო ეს ახალი აღმოჩენილი იყო უბრალოდ. აღმოჩნდა რომ კუჭისა და 12 გოჯა ნაწლავის წყლულოვან დაავადებას იწვევს არც მეტი არც ნაკლები ბაქტერია, რომელიც ბინადრობს კუჭის ბოლო ნაწილში, ანუ პილორული ნაწილი ქვია. ეს არის ჰელიკობაქტერია პილორი. 98%-ში არსებული წყლულის შემთხვევაში ეს ბაქტერია, ამ ბაქტერიის ბაქტერიაზე ანალიზები არის დადებითი. თუ არის წყლული, ესე იგი ამ ბაქტერიის გარეშე არ არსებობს წყლული. მაგრამ შეიძლება იყოს ეს ბაქტერია, მაგრამ არ იყოს წყლული. აი ესეთი კავშირი ამ ორ ცნებას შორის. ესე უმეტეში 90%-ზე მეტ შემთხვევაში კუჭის წყლს იწვევს, ასე ითვლება მედიცინაში, ჰელიკობაქტერია პილორი. თუმცა ეს არ არის ერთადერთი მიზეზი, მართალია მთავარი, მაგრამ არა ერთადერთი. იწვევს, ასაკვირველია, კვების კულტურის დარღვევა, კვების რეჟიმის დარღვევა. ეს ხომ არ არის იმის დამოკიდებელი, რომ ახალგაზრდებში უფრო არის ეს დაავადება? რასაკვირველია, სტრესორული ფაქტორები, ჩვენი ცხოვრება ახსავსია სტრესით, სულ რაღაც ნერვიულობა ხდება, სტრესის, სტრესული ფაქტორის ასევე მნიშვნელოვან როლს თამაშობს წყლის წარმოშობაში. არის ასეთი მცნება სტრესული წყლული, მაგათაც ძიმე ავადმყოფებს
პრევენციას უკეთებთ, ანუ სულ სხვა რაღაცით, მაგალითად ინსულტით წევს, პრევენციას უტარებთ, რომ არ ეს ეგრეთ წოდებული სტრესული წყლული არ ჩამოუყალიბდეს. ამავე დროს წყლი შეიძლება გამოიწვიოს მედიკამენტებმა, რომელსაც საკმაოდ ბევრს იღებს ჩვენი მოსახლეობა. აი არიან წნევიანი ავადმყოფები, რომლებიც აი გულით ავადმყოფები, რომლებიც ხანგრძლივად იღებენ სხვადასხვა პრეპარატებს, როგორც სისხლის გამათხელებელს რომ უძახიან, როგორც არის ასპირინი, აი კარდიოასპირინს ვამენ, კარდიომაგნილს, სხვა სისხლის გამათხელებლებს. ასევე ვთქვათ, მოხუც ასაკში, როდესაც ტკივილები აწუხებთ ეს სისხლს და უწესრიგოდ დიდი ოდენობით იღებენ ანთების საწინააღმდეგო არასტეროიდებს, ან სტეროიდებს, ეს თვითონ ეს ნივთიერებები არიან წყლის გამომწვევი. მარტივად შეიძლება რომ სხვადასხვა დაავადებებმა გამოიწვიოს კუჭის წყლული, კუჭისა და 12-ჯერ ნაწლავის წყლის დაავადებები. დაავადებები არა, მედიკამენტი, ან დაავადების სამკურნალო მიზეზები. მედიკამენტებმა, რომელიც მუდმივად უნასავს. აი მაგალითად, ვისაც თრომბოზის განვითარების საშიშროება, ინფარქტის განვითარების საშიშროება, ისინი მუდმივად იღებენ ამ პრეპარატებს და ამავე დროს არის ძალიან დიდი შანსი რომ განვითარდეს. და რას ურჩევდით ასეთ პაციენტებს, ბატონო პატარა, როგორ უნდა მოიქცეს? ასეთ პაციენტებს სხვა გზა არ აქვს. ეხლა მაგრამ შეწყვეტონ იმ პრეპარატების მიღება რასაკვირველი არ შეიძლება, ეს თვითნებურად ამის გაკეთება. არის ეგრეთ წოდებული დამწკუჭის დამცველი საშუალებები, არის ამ პრეპარატების ისეთი ფორმები, რომლებიც კუჭში არ იხსნება და იხსნება თქვა ნაწლავში და შესაბამისად ნაკლებად აზიანებენ, ნაკლებად იწვევენ, მაგრამ იმის თქმა რომ არ იწვევენ, პერიოდულად უნდა ჩაიტარონ მათ გამოკვლევები. საგურველია პერიოდულად თქვა განავლის ანალიზი ფარულ სისხლენაზე, ეს ადვილი გასაკეთებელია, ან კიდევ გასტროსკოპია კუჭის დათვალიერება და 12 გუჯას სპეციალური ენდოსკოპის მეშვეობით. სიმპტომებზეც რო ვისაუბრეთ ბატონო პატა, უშუალოდ წყლის დაავადებას რა სიმპტომები აქვს თავდაპირველად და როდის არის აუცილებელი უკვე ექიმის მიმართ, აი ექიმთან? სიმპტომები, რომელიც შეიძლება ქონდეს 12 გუჯა ნაწლავის წყლს, თუნდაც კუჭის წყლს, შეიძლება სხვა დაავადებების დროსაც იყოს და ამიტომ შევეცდები ესე რუგა გასაგებად. პირველი შემილია თავარი აღნიშნო, რომ შეიძლება ეს დაავადება საერთოდ უსიმპტომოდ მიმდინარეობდეს. ძალში შემთხვევაში არც ეგრეთ წოდებული გულძმარვა იყოს, არც ტკივილია, არც სიმძიმის შეგრძნება და საერთოდ არანაირი ჩივილი, მაგრამ ამ დროს იყოს საკმაოდ დიდი ზომის წყლული და ეს არის საკმაოდ გასათვალისწინებელი. ამაში როგორ უნდა მოვიქცეთ იმისათვის რომ არ გაგვირთულდეს? მაქვს კუჭის წყლული, უსიმპტომოდ მიმდინარეობს, მაგრამ მიმთულდება, რა უნდა გავაკეთო ამ შემთხვევაში ბატონო პატა? პირველი უნდა გავარკვიოთ რომ კუჭის წყლული საერთოდ არის თუ არ არის, ხა სიმპტომებზე დავასრულებს საუბარს. ძირითადი სიმპტომი ეს არის ტკივილი კუჭის ეპიგასტრიუმის არეში, ან კუჭის არეში, როგორც უძახიან, კუჭის ტკივილი. გამომდინარე იქიდან, წყლის სადარი მოთავსება არის კუჭის წყლული თუ არის 12 გუჯა ნაწლავის წყლული, შეიძლება არსებობს ეგრეთ წოდებული მშიერი ტკივილები. მაგალითად, როცა ტკივილი იწყება მაშინ, როცა არის კუჭი ცარიელი, ესე იგი მშიერი ადამიანს. ეს უმეტესად ახასიათებს 12 გუჯა ნაწლავის წყლს. აი კუჭის წყლის პირიქით ახასიათებს, აი საკვების ფიღების შემდეგ იწყება ტკივილი, დაწყებული სუსტი ინტენსივობით, დამთავრებული ძლიერი ინტენსივობის ტკივილი შეიძლება იყოს. ამიტომ იმის თქმა, ეხლა ტკივილის ინტენსივობით შეაფასო კუჭის წყლული არის თუ არ არის, ან თუ არის რაზომის არის, ეს ამით ვერ არ უნდა დაიმშვიდოს ადამიანმა თავი, კუჭი არაწუხებს, ესე იგი მას წყლული არა აქვს. მკურნალობის გზებზე და მეთოდებზე ოდნავ მოგვიანებით ვისაუბროთ ბატონო პატა? სიმპტომატიკას და ხო კიდე არის გულძმარვა. ეხლა რა არის ეს გულძმარვა? საკმაოდ ხშირია, ბევრს ისეთი სიმპტომია, რომ ყველა ადამიანს, ძალიან ბევრს რაღაც ხორების რაღაც ეტაპზე ეს სიმპტომი ყოველას გამოუცდია და თავისებურად უმკურნალია კიდევაც მინერალური წყლების საშუალებებით. აი ეს გულძმარვა არის
გამოწვეული კუჭის მჟავიანობის მომატე, კუჭის წვენის მჟავიანობის მომატებით, ესე იგი გაძლიერებულია კუჭის წვენის სეკრეცია. კუჭის წვენის სეკრეციის გაძლიერება თანძდევს ხოლმე კუჭის წყლულოვან დაავადებას. თუმცა შეიძლება იყოს დამოუკიდებელი სიმპტომიც ასეთი. რაღაც საკვებზე ორგანიზმი გამოიმუშავებს დიდი რაოდენობით კუჭის წვენს. და თუ ამავე დროს ადამიანს დარღვეული აქვს საკლაპავსა და კუჭს შორის არსებული სარქველის ფუნქცია, ხდება ხოლმე ეს კუჭის წვენი დიდი რაოდენობით. მაღალი მჟავიანობის წვენი შემოდის საკლაპავში, ესე იგი არიკეტება საკლაპავსა და კუჭს შორის სარქველი, რომელსაც კარდიალური სარქველი ქვია და ეს კუჭის წვენი, აგრესიული წვენი შემოდის საკლაპავში. სწორედ ეს იწვევს აი გუძმარვას, რასაც ქვია და ეს არასასიამოვნო შეგრძნებას კერდის ძვლის უკან. ეს შეიძლება იყოს ეს გუძმარვა როგორც კუჭის წვენის ერთ-ერთი სიმპტომი, ასევე დამოუკიდებელი დაავადება, რასაც ქვია ეს მანამ გადაცემის დაწყებამდე გეუბნებოდით, ეგრეთ წოდებული გასტროესოფაგიალური რეფლუქსური დაავადება. მოდი გამომწვევ ფაქტორებზე რომ გითხრათ კიდევ რამდენიმე სიტყვა. ჩვენ კვებაზე ვისაუბრებთ, გარდა კვებისა, სხვადასხვა ალკოჰოლური სასმელების მიღება თუნდაც გარემო ფაქტორები რა როლს თამაშობს ამ შემთხვევაში? აი ამაზეც რომ გითხრათ რამდენიმე. ჩატარებულია გამოკვლევები სხვადასხვა სასმელ. თამბაქო იგივე. ჯერ სასმელზე გეტყვით. აღმოჩნდა რომ რა ვიცი, შეიძლება ბევრს არის ამბობს, სასმელი ნაკლებად მოქმედებს კუჭის წვლის გამომწვევ ფაქტორებში, სასმელი არ ფიგურირებს. თუმცა მინდა ერთი რამ დავუმატო, თუ არის წვლული და მაშინ სასმელის თქვა ხშირი გამოყენება ალკოჰოლურ სასმელებზე მას ხედავ, ალკოჰოლური სასმელები განსაკუთრებით ლუდი, ლუდის მოყვარულებს დავწყვეტ გულსამით, ლუდი გართულებების მეტი შანსი აქვს მათ. მაგრამ როგორც ასეთი ადამიანი ბევრ სასმელს იღებს და მას დიდი შანსი აქვს რომ წვლილი განუვითარდეს, ნუ ასეთი კორელაცია არ არის. სასმელი ერთ ფაქტორებში, კუჭის წვლილის გამოწვევის ფაქტორებში არ ფიგურირებს ეს. თუმცა გართულებების მეტი შანსი აქვს თუ მანამდე არსებობდა წვლილი. რაც შეეხება ასე ვთქვათ გარემო პირობებს, გადაღლას, ასე შემდეგ, სტრესი, მე მოვახსენე სტრესი, რასაკვირველია, სტრესი სტრესული ფაქტორები მოქმედებს პირდაპირ კავშირში, ამიტომ რომ იქ ინერვაციის დარღვევა, ნერვული რეგულაციის იმ კუჭის 12 გოჯანაწალ ყველაფერს ნერვული სისტემა არეგულირებს და სტრესის დროს ეს ყველაფერი იღება და ქმნის ხელსაყრელ პირობებს იმისათვის რომ წვლილი განვითარდეს. და ფაქტორებთან დაკავშირებით კიდევ ერთი კითხვა, მემკვიდრეობით თვისებები რა როლს თამაშობენ? ბატონო პატა, კუჭის წვლილის განვითარებაში მემკვიდრეობით ახსეთ ყველაფერი კვლევაზე მემკვიდრეობით გადაცემა არ ხდება მისი, ესე მაგრამ სწორედ მინდა ძალიან ცოტა დაავადებებია რომელიც მემკვიდრეობით გადაეცემა, მემკვიდრული დაავადებები ქვია მათ. მაგრამ არსებობს ეგრე ასეთი მცნება, მემკვიდრეობით გადაეცემა არა წვლილი, არამედ მიდრეკილება წვლილის განვითარების, ესე იგი უფრო მიდრეკილია ეს ორგანიზმი რომ თქვათ მომავალში ამოთ ყოფ შესაძლებლად მოგეთხოვით, რომ მამაჩემსაც ქონდა წვლილი ან დედაჩემს ან აღმავალი გზით სხვა რომელიმე ნათესავს, რასაკვირველია მას უფრო ყურადღებით ვექცევით ასეთ შემთხვევაში. კარგი, ვიდრე ჩვენ საუბარს გავაგრძელებთ, ოდრა მოგვიანებით ძალიან საინტერესოა დიაგნოსტირება და მკურნალების გზები და მეთოდები და ჩვენთან მათ შორის ახალციხეშიც რა გზები არსებობს. მოდით ახლა მოვისმინოთ ადგილობრივების კითხვები, სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით აქვთ კითხვები ბატონო პაატა და ელოდებიან თქვენგან რჩევებსაც. რამდენიმე წუთში უკვე დაგიბრუნდებით ეთერში, მოვისმინოთ კითხვები. სასმელის ბრალი. იმიტომ რომ ხშირად ცოდა კოკაკოლას და ფანტას.
იმას დავაბრალე თავიდან, მაგრამ ამას აიმის ბრალი არ ყოფილა, იმასაც შეეშო, მაგრამ მე კიდე აწოლებდა ხომას იქ რაღაც. ო, გაიკეთა ოპერაცია, შემეულემ ხოდა ცრული. კარგად ზრუნ თავს. მე მაინტერესებს კიდე რომ აი როგორ უნდა იპონელოს, მე უგლემ რომ ექიმა მისეს განიშნულება რომ იმკურნალოს. აი აქედან დრო და დრო ხოლმე პუჭიდან აი ხამამდე წვა მაგ ძალიან, მაგრამ არ მისულ რა მართალი რო გითხრა ექიმთან არ ვიცი. მე აი მშველის ცხელი წყალი, ძალიან ცხელ წყალს აი მარტო წყალი არ შაქრის გარა რა იმის გარეშე სიტყვის გარეშე და მე გადამივლის ხოლმე და არ ვიცი რისი ბრალია. უბრალოდ აღარ მჩება დრო რა რომ მივიდე ექიმთან, აღარ ძვირია, არ არის ყველა საშუალება რა, ის ყველაფერი. დედაჩემს კუჭის ტკივა ორი კვირა და არ ჭამს, ცუდად არის. ძალიან მაინტერესებს ეგ მისგან რის ბრალია. ორი კვირა, ორ კვირაზე მეტია იჟოგა, რაც გინდა ჭამოს, რაც გინდა დალიოს. სოფირ წყალი მოდის და რავი რას მირჩევს, რა გავაკეთო, გამოკულება უნდა, რა უნდა. მაინტერესებს ძალიან. შეიძლება ისე შეიძლება რამე მოხდნა მიჟოლის. შეიძლება ექიმიდან მკურნალობა ასე. ჩვენ ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, მოусმინეთ კითხვებს და მოდით მივყვეთ თავმიმდევრულად. დიახ, ჩვენს პირველ რესპონდენტს აინტერესებდა რომ აწუხებს კუჭის შვილს, თავიდან ეგონათ რომ ეს გაზიანისას მელის ბრალი იყო, თუმცა ასე არ არის, რომ ამ პირველ რესპონდენტს რას ვეტყოდით და რას რჩევას მივცემთ ბატონო ბატა. ხა ალბათ სამ პაციენტი უნდა გამოიკითხოს კიდე დამატებით. ზედაპირულად რა შემიძლია ვთქვა. გასაკვირველია გაზიელის ასპენდები. ზოგადად არასასურველია კუჭის დაავადებების დროს, იმიტომ რომ გაზიელის ასპენდების მიღების შემდეგ ხდება კუჭის გადაბერვა, ხდება აი კარდიალური ეგრეთ წოდებული სარქველი, რაც არის მოთავსებული საყლაპავსა და კუჭს შორის, მისი ბოდუნება ხანძლივად ამ გაზიანის ასმენების ხმარება იწვევს მის დისფუნქციას და შესაბამისად კუჭის წვენის მოხვედრის შანსი საყლაპავში იზრდება. დრო და დრო კუჭის აქტივობის დროს, როცა კუჭი იკუპშება, კუჭის წვენი იმის მაგივრად რომ გადავიდეს 12 გოჯანა აწლავში, საკვებმასა მოხვდება საყლაპავში რაღაც ნაწილი. აი სიწოვს იმ გურძმაროს, ახლა ძირითადად რაც მესმოდა, ეს იყო გურძმაროს სიმპტომი. ახლა მე მინდა მივაყოლო ამ ამას, რომ ხანძლივად როცა გრძელდება ეს. დიახ. კუჭის წვენი ხდება 12 იმაში საყლაპავ მილში. დოში თუ გრძელდება ეს პროცესი, ეს იწოვს საყლაპავის გადაგვარებას. ეგრეთ წოდებული ძიმე გართულება ერთ-ერთი ბარეთის წყლის ჩამოყალიბებას და ეს არის საყლაპავის კიბოს ერთ-ერთი წინა დაავადება. ეს აღწერილად მისახედია. ხანძლივად გულძმარვა ეს არის ეს ქალბატონი, ვინც ამბობდა, რომ გულძმარმა ჰქონდა, ისიც დაამატორა ცხელ წყალს შაქრის გარეშე. გასაკვირველია ცხელ წყალს. და ეს რა თქმა უნდა რეკომენდაციებს მისცემს. ის აზავებს. პირველ რიგში უნდა ჩატარდეს, ხა მე მაქვს სპეციალ გამოკვლევა. ეს გასტროსკოპია და ჩატარდეს, ეზოფაგო გასტროსკოპია ქვია, ენდოსკოპიური კვლევა უნდა დადგინდეს. რის გამო გამოწვევა, შეიძლება არის წყლული, შეიძლება არის ეროზიები, აუცილებელია ჰელიკობაქტერია პილორიზე მოხდეს მისი იდენტიფიცირება, არის იმ კუჩში ბინადრობს ეს ბაქტერია თუ არა. იმიტომ რომ მომატებული მჟავიანობა ამ ბაქტერიის შედეგია, ეს ბაქტერია ვითარდება იმ ადგილას, სადაც არის მომატებული მჟავიანობა. ეს ერთმანეთზეა ეს ყველაფერი. და ზოგადად ცხელი ან ცივი წყალი კარგია კუჭის, თქვენ კითხვით რომ აზავებს კუჭის წყალი სპაზმებს ნის ცხელი წყალი, ხო? კუჭის წვენს აზავებს, მჟავიანობას მცირდება და ამ შედეგს ეს მომენტალური შედეგია, თორემ ეს მკურნალობა არ არის. ჩვენი კიდევ ერთი რესპონდენტი ამბობდა, რომ მეუღლემ გაიკეთა კუჭის წვენის ოპერაცია და ახლა აინტერესებს მკურნალობის ოპერაციის შემდეგ მკურნალობის გზები როგორია და რა სხვა ოპერაციას ყოფა. მიკვირს ეს ამბავი, იმიტომ რომ კუჭის წვენის გამო ოპერაცია იშვიათობა გახდა დღესდღეობით. მაშინ როდესაც
ამ დროს მეც მოესწარი ძაღში რა კუჭიწყლული კუნალობა ხდებოდა ოპერაციული გზით დღეს აღარ ხდება ეს დღეს მედიკამენტებით ამომეპრაზოლმა რომელიც ახლა დაახმარებაშია და ანარგინივით და ციტრამონივით გახდა საქმის პირობაში როგორ უნდა მოიქცეს როდესაც უკვე საქმშია ნაოპერაციები მე რა შემიძლია პირველ რიგში უნდა მიმართონ ოჯახის ექიმს ხომ ეს ინსტიტუტი დაგეგმილია და უნდა ჩაიტანო გამოკვლევა უნდა დადგინდეს რა ხდება იმ კუჩში დანარჩენი არის ყავაზე მკითხაობის მიეკუთვნება ხა შეიძლება ჩავთვალოთ რომ არის იქ რეფლუქსური დაავადება შეიძლება არის წყლულის ის კუჭის წყლული 12 გოჯა ნაწლავის წყლული მართალია მათი მკურნალობა გავს ერთმანეთს მაგრამ ანუ სრული ანალოგი არ არის მას თავის მკურნალობა ჭირდება შესაბამისი კონტროლი ჭირდება გადაკონტროლ როგორ მოხდა წყლის ალაგება ასე რომ ასე კვლევის გარეშე ჩატარდა და როგორ ჩატარდა ოპერაცია ეს გასარკვევია და ამის მიხედვით რატო გაკეთდა ეს ოპერაცია მე ძმე ძალიან ხუმარ იყო თქვა სახასიათოს გადაგვარება სიმსივნური შეიძლება რაღაც მალიგნიზაცია ქვია მაგის ნიშნები იყო და მაგიტომ გავ როგორც წესი წყლის ოპერაციული გზით არ მკურნალობენ. ის მე იყოს ერთი სამი წელი ნამკურნალები უშედეგო და მე თქვა შეიძლება ჩვენ მკურნალობის გზებზე აუცილებლად ვისაუბროთ შემდეგ რესპონდენტს ოპერაცია არ ითვლება კუჭის წყლის არ არის კუჭის წყლის მკურნალობის ის საკმაოდ კარგად ექვემდებარება მედიკამენტოზურ მკურნალობას. ორი კვირა კუჭის ტკივა ჩვენი ერთ-ერთი რესპონდენტის დედას და არაფერს ჭამს, ალბათ ესეც თუ არ მოხდა ასე ვთქვათ გამოკვლევა, მე თქვენ რა შეგვიძლია ამ შემთხვევაში? კუჭის თან ძალიან ახლოს მდებარეობს მის უკანარი კუჩხვესა ჯირკვალი, მიგვი არის ნავლის ბუშტი და ხშირად სანავლო გზების დისკინეზეაც კუჭის ტკივილს იწვევს, გულძმარობს მწარე გემოს პირში, არასასიამოვნო გემოს და ასე ეს არის კომპლექსურად გამო პირველი რა შემიძლია ასეთ შემთხვევაში უთხრა ოჯახის ექიმს მიმართოს მათთან ვიზიტი არის უფასო და შემდეგ ის პროფესიონალურად დაარიგებს და მისს მიმართულებას სად მივიდეს ვისთან მივიდეს და როგორ მივიდეს ჩვენი ერთ-ერთი რესპონდენტის კითხვაც თითქმის იგივე იყო გულძმარო აქვს და პირწყალი მოსდისო ეს უკვე რა არის ესეც დარღვა რეფლუქსი აი თუ აღხსენე რეფლუქსური დაავადება ნორმაში საკვები მოძრაობს პირიდან გადავა ხახახახა საყლაპავში კუჭი 12 გოჯა ნაწლავებში მაგრამ ზოგჯერ არის ირღვევა ეს საკვების გადაადგილების თანმიმდევრობა და პირი კითხდება ამას ეს ამდენად საშიშია ბატონო პატარა ამ შემთხვევაში როგორ უნდა მოიქცნენ და რა უნდა გააკეთოს საშიში რა არის როცა ხდება კუჭის წვენი არის აგრესიული ნივთიერება და როდესაც და მას მხოლოდ კუჭი უძლებს იმიტომ რომ მისია ეს კუჭის წვენი მაგრამ ის როდესაც რეგულარულად ჩემოდის საყლაპავში ის აზიანებს მას და იწვევს საყლაპავის ლორწოვანის გადაგვარებას მისი ეპითელი მარტივად გეტყვით ლორწოვანი გადაგვარდება და მე ხშირად მიდის ეზოფაგიტები ანთება და ბოლოს ეს როგორც ასე გადაგვარდება სიმსივნება უფრო თქმდება ხო სიმსივნური გადაგვარდება სიმსივნური გასაგებია მან თქვა ვისაუბროთ უკვე კურნალობის გზებზე როგორ ხდება კუჭისა და 12 გოჯა წყლის დიაგნოსტირება და შემდეგ მისი დაავადების კურნალობა დიაგნოზის ერთ-ერთი ყველაზე მარტივი საშუალება ჰელიკობაქტერია პილორის სინჯია ასეთი მისი აქტიურობა რამდენად არის მაგრამ თვითონ მის ანალიზი ტარდება ურიაზა ტესტია სპეციალურ ტაბლეტს აძლევენ და ამ უნასუნ ხაერში თუ არის იქ ურიაზა ამონასუნთქი ჰაერის ანალიზით დგინდება კუჩი არის თუ არა აქტიური ჰელიკობაქტერია პილორი და თუ არის ჰელიკობაქტერია პილორი აპრიორში თვლიან რომ იქ არის წყლული და თქვათ მიდის წყლის კურნალობა მაგრამ ეს არის ძალიან ემპირიული და ზოგადი ზუსტი დიაგნოზის დასმა ხდება ერთადერთი საშუალება არის ენდოსკოპიური გამოკვლევა ჩვენთან ახალციხეში რამდენად შესაძლებელია ყველაფრის ეს კვლევა გამოკვლევა ბატონო პატა შესაძლებელია
არის ამის შესაბამისი საშუალებები, ენდოსკოპს ვიძახი. დათვალიერება აბსოლუტურად უმტკივნეულოა. მართალი არასასეუნო, მაგრამ აბსოლუტურად უმტკივნეულო და უსაფრთხო, მინდა ეშინიათ ხოლმე, აბსოლუტურად უსაფრთხოა ადამიანისთვის. და დარწმუნებული ვარ, აინტერესებს ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს ფასებით, რამდენად ხელმისაწვდომია ფინანსები, იმიტომ რომ ჩვენ ერთ-ერთმა რესპონდენტმაც თქვა, რომ იმ ვერ მიდის რეკლამთან, იმიტომ რომ მოგახსენებთ სამწუხაროდ საყოველთაო ჯადაც, რაც ახლა მოქმედებს ჩვენ სისტემაში, არაფინანსებს, არ მოიცავს ამ უკლებას და მისი ღირებულება ჩვენთან შეადგენს 70 ლარს. დამერწმუნდით, ეს ბევრად უფრო იაფია, ვიდრე თქვა თბილისში ან სხვა. ხო, და საზოგადოებრივ 40 წლის მერე ეს გამოკვლევა აუცილებელ კვლევად არის, წელიწადში ერთხელ. იმიტომ რომ გამოირიცხოს მომავალში ისეთი მძიმე სიმსივნური დაავადებების განვითარება, როგორც არის კუჭის კიბო და საყლაპავის სიმსივნე. ამიტომ იქ რეგულარულად ხდება და ჩვენთან ეს კულტურა არ არის დამკვიდრებული, იმიტომ რომ ჩვენ ცოტა აგდებულად ვეპყრობით ჩვენს ჯანმრთელობას. ჩვენ საერთო დრო იწურება ბატონო პატა, ამიტომ ბოლო კითხვას დაგისვამთ. ძალიან ისე მკურნალობის გზებზე ძალიან არის ჩვენში გავრცელებული, ასე ვთქვათ, საოჯახო პირობებში მკურნალობა, თუნდაც მინერალური წყლით მკურნალობენ, სხვადასხვა მინერალური არა, სხვადასხვა მინერალური წყლითაც და სოდიანი წყლითაც ასეც ხდება ხოლმე. ანტაციდ, ეგრეთ წოდებული ანტაციდური საშუალებაც რა არის. რამდენად ასე ვთქვათ, კარგი არის ასე მკურნალობა, თქვენ რა რჩევას მისცემთ там შემთხვევაში პაციენტებს და დაასრულოთ ჩვენი გადაცემა. ამ კურნალობას ის აქვს, რომ ადამიანის მდგომარეობა იმ მომენტში უმჯობესდება, მაგრამ ეს ამეწყლულის კურნალობა არ ხდება. წყლულის აქვს საკმაოდ ესეთი რეგულარული კურსი, რომელიც ესე დაუყოვნებლივ დარღვევის გარეშე უნდა შეასრულოს ავატყოფა და ასე არარეგულარული მიღება, თუნდაც მინერალური წყლების, თუნდაც სხვა აფთიაქში ნაყიდი ანტაციდური საშუალებებით არ შეიძლება. იმით იყუჩებს კიბეს, მდგომარეობას იმჯობესებს, ანუ დაავადება გრძელდება. ანტიბიოტიკია საჭირო და რა ვიცი, თუ იმ ერთმა ანტიბიოტიკმა არ უშველა, მე იწვევა. ექიმის დანიშნულებით მკურნალობა და არა სახლის პირობებში. განმეორებითი გასტროსკოპიები როგორ მოხდა, როგორ დაემორჩილა მკურნალობას. როგორ წესი 98%-ში წყლული იკურნება, განკურნებადია, მაგრამ განკურნებადია მკურნალობის პირობებში. და ახლა ეს არარეგულარული, თუნდაც მომეპრაზოლის, თუნდაც ლანსოპრაზოლის და სხვა პრაზოლის მიღებით. შედეგი ვერ იქნება მიღწეული. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ბატონო პატა გადაცემაში მონაწილეობისათვის, საინტერესო რჩევებისთვის. იმედი მაქვს, რომ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელსაც გამოადგებათ, განსაკუთრებით მათვისაც აწუხებს კუჭისა და 12 გოჯა წყლოვანი და ნაწლავის წყლოვანი დაავადება. შეიძლება არ იცოდეს პრობლემები, თუ არის კუჭის არეში ტკივილი, აი რაც ვისაუბრეთ, გულძმარვები, თუნდაც სიმძიმის შეგრძნება, მიმართეთ, ამას ვეტყოდე, მიმართონ ოჯახის ექიმს, სოფელში არის სოფლის ექიმს და შემდეგ ის თუ საჭირო ჩათვლის, იმას აქვს შესაბამისი. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მე კი ჩემს მენელსა და მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ დღევანდელ გადაცემაში კუჭისა და 12 გოჯა ნაწლავის წყლოვან დაავადებაზე საუბრობდით და ჩვენი გადაცემის სტუმარი სამედიცინო კორპორაცია ევექსის ქირურგი და ენდოსკოპისტი პატა ერეკლიშვილი იყო. ჩვენი გადაცემა დღეს დასრულებულია. ჩვენ ზუსტად ერთ კვირაში შევხვდებით მომავალ ხუთშაბათს ერთმანეთს ახალი თემითა და ახალი სტუმართან ერთად. ნახვამდის.